ვართ, მივიღოთ ეს გამოწვევა ბატონი ვანო ჩხარტიშვილისგან. ასევე ჩვენ მზად ვართ საზოგადოებას შევთავაზოთ და ასევე მას ადვოკატებს შევთავაზოთ, რომ ეს არ იყოს მარტო სასამართლო პროცესი და ეს იყოს ღია საჯარო პროცესი. ჩვენ საჯარო კამპანიას ვყოფთ სამ ნაწილად. ეს არის პირველი ეტაპი მისი კომკავშირული მოღვაწეობა, შემდეგ მისი მოღვაწეობა ბისოცბანკში, მისი მოღვაწეობა შემდგომში ახალ ქართულ ბანკში. მეორე ეტაპი ეს იქნება მისი მოღვაწეობა როგორც უკვე ეკონომიკის მინისტრი და მესამე ეტაპი იქნება მისი ურთიერთობა ბადრი პატარკაციშვილთან. მელორ ვაჩნაძე ახმოვანებდა საზოგადოების აზრს, იცავდა მათ ინტერესებს, რომელიც ძალიან ბევრჯერ აღემატება იმ ინტერესს, რაც გააჩნია ვანო ჩხარტიშვილს და იგი აცხადებს, რომ მას მიადგა კონკრეტული მატერიალური ზიანი მას შემდეგ, რაც შეილახა მისი პატივი და ღირსება. შესაბამისად, ეს ადამიანი უჩივის ყველა იმ მეანაბრეს, რომლებიც წლების განმავლობაში მისი მისამართით ზუსტად ამავე სიტყვებით საუბრობდნენ, რა სიტყვებზეც იგი აცხადებს, რომ შეილახა მისი პატივი და ღირსება.